ხო და ამ ჭიქით ჩვენ გაგვიმარჯვებს, ვინც ეხლა ამ მოკრძალებულ სუფრაზე ვსხიდვართ. მე, შენ, თეკლა, რამაზი ძია და კოტე ძია. აუ, საოცარი სადღეგრძელოები იცი ხოლმე შენ თავს ფიცავ, არ ცრემლი მომადგება ხოლმე. ო და თქვენ გენაცვალეთ გოგოებო, მარტო რო არ დაგვტოვეთ და გვერდში რო მოგვიდექით დასალევად. გვერდში დგომა ეხლა ნახეთ თქვენ. ორი ნაბიჯის აპლიკაციით მაქვს გამოძახებული ძეხვები და სუსისები მისაყოლებლად. აქციაში იყო წეღან ინგას ავაცალე ბარათი. დაგროვილი ქულები დავუხარჯე და რო გამოვწერე მერე კიდე დავაგროვე. ნონა, ან ჭიქით ჩვენ მეზობელ გოგოებს გაუმარჯოს, რომლებიც აი ესე ღირსეულად ექცევიან თავის მეზობლებს, აფასებენ. მე დედას გეფიცები ბიჭო, დედას გეფიცები, მე ვფიქრობდი რომ ეს ჩვენი დანატო ვარ ვიღაცამ ხო უნდა გააგრძელოს მეთქი და ამათ ენაცვალოთ ჩემი თავი, ამ გოგოებს გაუმარჯოთ. ვსიგ დავმესწე. ეუ დედა. ო, ეს უკვე აღარ მესიამოვნა. რუსული ლაპარაკი არ იყოს, ძალიან გთხოვ, თუ არ გინდა რომ სიტუაცია აირიოს. ო, მე მაპატიეთ, მე მაპატიეთ. ბიჭი! ბიჭი, მოიცი აქეთ. გისმენთ. ანასტასია არ ახსა წოსვაო, დედას ვეწყვი. ო მარიკო, სანამ დედას ეტყვი, მიდი აგერ კურიერი მოვიდა, გამოართვი სოსისები და ძეხვები და მოგვიტანე. გეფიცები ვერასოდეს შენ მე რო ნახავ დარდიან სადა. გამარჯობა, ხმაურზე გვიფიქსირდება საჩივარი თქვენი მეზობლებისგან. შეწუხდნენ და ან უნდა დაიშალოთ, ან ჯარიმას დაგიწერთ. აუ, ზოგი მეზობელი რა მაგარი ნაკლია პროსტა. კარგი, დავიშლებით ბატონო პოლიციელო. დიახ, დაიშალნენ. მადლობა პოლიციის ეკიპაჟს. ხო, ეხა მეორე რაც მინდოდა. სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოგზავნეთ ერთი. დაჭირდება ერთ ახალგაზრდა გოგონას, ჩემთან სახლში, დიახ. ჩაიწერეთ მისამართი. მრავლობით დაბეჯილობები ექნება და დალურჯებები. დიახ.